არსებობს პროფესიონალი ცოდნის გარეშე. არ არსებობს ბედნიერი ოჯახი აღზრდის გარეშე. არ არსებობს ძლიერი ქვეყანა განათლებული მოქალაქის გარეშე. იმისთვის რომ შეაბაროს ცხოვრებისეული გამოცდა, წარმატებით უნდა გაიარო ყველა გაკვეთილი. ავიღოთ დიდი შესვენება და ვისაუბროთ მთავარზე, რადგან ყველაფერი განათლებით იწყება. დიდი შესვენება რადიო იმედის პირდაპირ ეთერში. ნატა ასათიანთან ერთად. მოგესალმებით, დადგა პარასკევი, ეთერშია გადაცემა დიდი შესვენება, ვსაუბრობთ ყველაზე მთავარზე განათლების სისტემაზე. სახელმწიფომ სრული სიმართლე უნდა უთხრას ყველა სტუდენტს და მათ ოჯახებს უნივერსიტეტში ჩაბარებისას სტუდენტმა უნდა იცოდეს, რომ ის საერთაშორისო სტანდარტების შესაბამის კონკურენტ უნარიან ცოდნას მიიღებს. ეს გახლავთ განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მიხეილ ჩხენკელის განცხადება, რომელიც მან ხელისუფლებაში მოსვლისთანავე გააკეთა და ამ კურსს როგორც სისტემაში განმარტავენ, ურყევად იცავენ. რას გულისხმობს ეს სიახლე და როგორ უნდა უზრუნველყოს სახელმწიფომ უმაღლესი განათლების მაღალი ხარისხი, სწორედ ამ თემაზე განათლების ხარისხის განვითარების ეროვნული ცენტრის დირექტორი თამარ სანიკიძე გვესაუბრება. გადაცემის მეორე ბლოკში კი განვიხილავთ, როგორ ხდება ავტორიზაცია აკრედიტაციის სიახლეებს კერძო სექტორი კავკასიის უნივერსიტეტის პრეზიდენტთან კახა შენგელიასთან ვისაუბრებთ. დიდი შესვენება რადიო იმედის პირდაპირ ეთერში. ნატა ასათიანთან ერთად. მას ასევე საუბრობთ უმაღლესი განათლების ხარისხზე საქართველოში და მისი გაკონტროლების მექანიზმზე. თამარ სანიკიძეა ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით თამარ, დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მოგესალმებით ნატა. მოდით დავიწყოთ საუბარი ამ პროცესის ახსნით. რას ნიშნავს ავტორიზაცია ერთის მხრივ, რას ნიშნავს აკრედიტაცია, რა სხვაობაა ამ ორ ინსტრუმენტს შორის, რომელი რას აფასებს და შემდეგ უფრო მეტ ცხადია ვისაუბრებთ ავტორიზაციის ახალ სტანდარტზე. კეთილი, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოწვევისთვის. თემა საინტერესო და კომპლექსურია. გარკვეულწილად ცოტა რთულად გასაგები და ასახსნელი, თუმცა რა თქმა უნდა ყველაფერს აქვს თავისი მნიშვნელობა. მე ვიცი რომ საზოგადოებას ძალიან აინტერესებს, განსაკუთრებით ოჯახები, ვისაც აბიტურიენტები ყავთ, სტუდენტები ყავთ, მათ უნდა იცოდნენ, რას უნდა მოელოდნენ სახელმწიფოსგან და ზოგადად საგანმანათლებლო დაწესებულებებისგან. შეფასების ინსტრუმენტები, რომელზედაც ჩვენ დღეს ვისაუბრებთ, არის ორი სახის, ასე ვთქვათ, ერთი რომელიც ეხება ინსტიტუციურ შეფასებას, ხოლო მეორე რომელიც ეხება უკვე პროგრამების დონეზე შეფასებების განხორციელებას. ინსტიტუციურ დონეზე ვახორციელებთ ავტორიზაციო პროცესს, პროგრამების დონეზე სააკრედიტაციო პროცესი. ეს ორივე ინსტრუმენტი განიხილება ხარისხის უზრუნველყოფის მექანიზმად, იმიტომ რომ ზოგადად ყველა განვითარებულ ქვეყანაშიც ჩვენ პარტნიორ ქვეყნებთან, როგორც ევროპაში, ასევე ამერიკაში, ეს პრინციპი არის ძალიან მკაცრად დაცული, იმიტომ რომ ზოგადად არც სახელმწიფო და არც არავინ სხვა კუთხით პრაქტიკულად არ ერევა უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებების საქმიანობაში. რა თქმა უნდა, იქ არის ისეთი მომენტები, როგორიც არის დაფინანსება, ანგარიშგება, ასე შემდეგ, თუმცა შემოწმების და კონტროლის მხრიდან ეს არის ერთადერთი, ასე ვთქვათ, გამართლებული მექანიზმი, რომელიც სახელმწიფომ ძალიან ეფექტიანად უნდა გამოიყენოს. ამიტომაც უნივერსიტეტის ასევე თითოეული პროგრამის დონეზე, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ინსტიტუცია არის ძალიან მნიშვნელოვანი. რა არის ვადები, ესეც რო გითხრათ თითოეული შემთხვევაში? ერთი ციკლის ავტორიზაცია არის 6 წლიანი, ხოლო აკრედიტაცია გვაქვს 7 წლიანი. მაგრამ აკრედიტაციის ხანგრძლივობა განსხვავდება არსებულ პროგრამებთან მიმართებაში და ახალი პროგრამებთან მიმართებაში. ანუ 7 წლიანი ციკლი გვაქვს, ასე ვთქვათ, უკვე არსებულ პროგრამებზე, რომელსაც რეაკრედიტაცია უწევს, ხოლო ახალი პროგრამები გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ამ ეტაპზე ვერ ვაფასებთ ამ პროგრამის განხორციელებიდან მიღებულ შედეგებს, ამიტომ არის შედარებით მოკლევადიანი 4 წლიანი სრული ციკლი, ხოლო ორივე შემთხვევაში პირობითი აკრედიტაციის მცნებაც არსებობს, რომელიც არის 2 წლიანი. გასაგებია. დაუბრუნდეთ ისევ ავტორიზაციის პროცესს. თქვენ არაერთხელ განმარტეთ მედიით სხვადასხვა გადაცემებში, რას გულისხმობს ახალი სტანდარტი, რომელიცაც უკვე 7 კომპონენტი შეფასდება უნივერსიტეტის ნაცვლად 5-ისა. რა კომპონენტები ემატება და მთლიანობაში რას გულისხმობს ეს 7 ინსტიტუციური შეფასება არის ძალიან მნიშვნელოვანი და მნიშვნელოვანი არის ის, რომ ყველა ის კომპონენტი უმაღლეს საგანმანათლებლო, ასე ვთქვათ, ნაწილისა შეფასდეს, რომლითაც ჩვენ უნდა დავადგინოთ არის თუ არა ის ხარისხიანი. აქედან გამომდინარე 7 სტანდარტი, რომელიც არის დადგენილი და რომელიც ჩაშლილია კიდევ ქვე კომპონენტებად,
ზუსტადაც ფარავს ყველა იმ მნიშვნელოვან ასპექტს, რომელიც აქამდე სამწუხაროდ ამოვარდნილი იყო შეფასების სქემიდან, მაგრამ კარგია რომ ეს გვაქვს დღეს შეფასებაში, მაგრამ თავარი არის ის თუ რა მეთოდოლოგიით და როგორი შეფასებით ვახორციელებთ ამ პროცესს. განსხვავება წინა ასე ვთქვათ შეფასების სისტემიდან არის ის, რომ ეს სისტემა თავიდან ბოლომდე მორგებულია იმ ევროპულ საგანმანათლებლო სისტემის შეფასებაზე, ინსტიტუტების შეფასებაზე და შეფასების მექანიზმებზე, რომელმაც იგივე ევროპაში უზრუნველყო უმაღლესი განათლების ხარისხი, რომელიც არის იგივე ბოლონიის მოთხოვნა, საერთო ევროპულ სივრცეში ინტეგრაციის პირდაპირი წინაპირობა და ასე შემდეგ. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ამ ცვლილებებით ძალიან ბევრ გამოწვევას უპასუხეთ და ანუ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ დღეს უბრალოდ მომავალში ავტორიზაციის აი ამ 7 სტანდარტის ამოქმედების შემთხვევაში საქართველოში უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებები შეფასდებიან იმ კრიტერიუმებით, როგორც ისინი ფასდებიან ყველა ევროპულ ქვეყანაში. ჩვენ ეს მიდგომა გავიზიარეთ, იმიტომ რომ ეს არის მიდგომა, რომელიც განვითარებაზე არის ორიენტირებული, ერთი რომ როგორც გითხარით, ყველა კომპონენტი დაიფარა, მეორე რომ შეფასების მეთოდოლოგია არის განსხვავებული, ეს არის შედეგზე ორიენტირებული შეფასება, აქამდე ჩვენ გვქონდა უფრო რესურსებზე ორიენტირებული შეფასება, ისიც 3 სტანდარტის მიხედვით, რომელიც ვიცით ჩვენ რომ განმარტოთ. ძალიან მარტივი გასამარტია ეს ნაწილი ამ მთელი პროცესისა. რესურსებზე დაფუძნებული შეფასება ნიშნავს რას, რომ უწინ ჩვენ 3 სტანდარტით, რომელიც ეხებოდა პერსონალს, ეხებოდა საგანმანათლებლო პროგრამებს და ფიზიკურ ინფრასტრუქტურას, ვამოწმებდით მხოლოდ იმ რესურსებს, რასაც დაწესებულება დებდა ამ პროცესში, ან თვითონ ინფრასტრუქტურა, გარკვეული დოკუმენტაცია პროგრამებთან დაკავშირებით, დოკუმენტაცია იგივე პერსონალთან დაკავშირებით, საკანონმდებლო მოთხოვნებთან შესაბამისობა და ასე შემდეგ. ეხლა ამ სტანდარტით ჩვენ ვუყურებთ ამ პროცესში მიღწეულ შედეგებს, როგორ მიდის პროცესი და ზოგადად როგორ იყენებს ხარისხის უზრუნველყოფის შიდა მექანიზმებს, რომელიც თვითონ შიდა შეფასებებს გულისხმობს, შეფასების შედეგებს როგორ იყენებს დაწესებულება შემდგომ განვითარებაში. და ძალიან მნიშვნელოვანია კიდევ ერთხელ იმ კომპონენტებს რო გადავხედოთ, რომელსაც აქამდე მაინდა-მაინც ყურადღებას არ ვაქცევდით, მაგალითად როგორიც არის კვლევა, საუნივერსიტეტო კვლევა, როგორიც არის სტუდენტების სერვისები, როგორიც არის ისეთი მნიშვნელოვანი ღონისძიებების დაგეგმარების მეთოდები, როგორიც არის სტრატეგიული, როგორიც არის პერსონალის მართვის მეთოდოლოგიები, როგორიც არის პროგრამების დაგეგმვის მეთოდოლოგიები, გაჩნდა მოთხოვნა, რომ მათი საქმიანობა მჭიდროდ იყოს დაკავშირებული შრომის ბაზართან, მის მოთხოვნებთან, როგორც ასე ვთქვათ, რაოდენობრივად, ასევე ხარისხობრივად, იმიტომ რომ ერთი არის რომ ვთქვათ, ვაწარმოებდეთ ვახორციელებდეთ ისეთ პროგრამებს, რომელიც უბრალოდ დასაქმების პერსპექტივა აქვს ძალიან ნაკლები, ან მეორე უკიდურესობა კიდე კი ჩვენ გვჭირდება ეს კადრები, მაგრამ ის, რასაც ვასწავლეთ უნივერსიტეტში, ეს არ არის საკმარისი და არის არასაჭირო შრომის ბაზრისთვის. ამიტომ შეფასებაში უკვე ჩაერთო როგორც ექსპერტთა ჯგუფში, ასევე გადაწყვეტილების საბჭოებში, დიახ, ჩაერთო დამსაქმებელი და ჩაერთო სტუდენტი აუცილებლად. როგორ ხდება შერჩევა? უპირობო მოთხოვნა. ესეც საინტერესოა პროცედურულად, რომ აგვიღწეროთ, ასე ვთქვათ. ექსპერტი მიდის ადგილზე, აფასებს, ექსპერტთა ჯგუფი დასკვნას წერს და შემდგომ ამ დასკვნას აფასებს უკვე ესე იგი, ჩვენ გვაქვს 180 დღიანი საქმის წარმოება, ანუ 6 თვე გვაქვს იმისათვის, რომ განვახორციელოთ შეფასება. ამ 6-იან, ასე ვთქვათ, პერიოდს აქვს თავისი შიდა ვადები. პროცესი იწყება განცხადების, ანუ აპლიკაციის წარმოდგენით და ეს არის ძალიან მოცულობითი ინფორმაცია, იმიტომ რომ დოკუმენტების შესწავლა უკვე შემდეგ ვიზიტის დროს ეს ამოვარდა, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ იქ ბევრი სხვა მნიშვნელოვანი რამ არის გასაკეთებელი. არ დაგვავიწყდეს, რომ ამ ყველაფერს ხელმძღვანელობს საერთაშორისო გამოცდილი უცხოელი ექსპერტი, რომელიც არის მიუკერძოვებელი, ანუ ამ პროცესების ინტერნაციონალიზაციისთვის, რომელიც ასევე ევროპული სტანდარტებისა და რეკომენდაციების მოთხოვნა იყო, ჩაერთო როგორც საერთაშორისო ექსპერტი, სტუდენტი, დამსაქმებელი. ამაზე ვისაუბრეთ. განცხადის წარმოდგენის შემდეგ პროცესი უკვე იყოფა ორ ნაწილად. ერთი არის დოკუმენტების შესწავლა, ანუ desk study, რასაც ვეძახით, და წინასწარ შემდგარი ჯგუფი, ექსპერტთა ჯგუფი, რომელიც მომზადებული ამ კონკრეტული აპლიკაციის კარგად შესასწავლად, თავისთავად.
ახორციელებს წინასწარ შესწავლას და აყალიბებს ასე ვთქვათ გარკვეულ აზრს. შემდეგ უკვე ამ დოკუმენტების შესწავლის საფუძველზე დგება ის დღის წესრიგი, საკმაოდ მოცულობითი ასევე, რომელიც უნდა დაიცვან უკვე ვიზიტის დროს. შემდეგ ხდება ვიზიტი ხანგრძლივობა და თვითონ ექსპერტთა რაოდენობა ჯგუფში დამოკიდებულია დაწესებულების სიდიდეზე, სტუდენტების რაოდენობაზე, პროგრამებზე და ასე შემდეგ. სხვა შორის გადასახადიც და ფასიც ძალიან გაიზარდა მომსახურებისა ხარისხთან ერთად. შესაბამისად, როდესაც უკვე დასრულდება ვიზიტი, იქვე ადგილზე ხდება კომუნიკაცია დაწესებულებასთან, ამ მოკვლევის ფარგლებში რა ძირითად მიგნებებთან ქონდათ ასე ვთქვათ საქმე. ამიტომ დაწესებულებამ დაახლოებით იცის რა საკითხებზე იქნება გამახვილებული ყურადღება ექსპერტების ანგარიშში. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ეს ახლა რასაც ვყვები, მაგრამ ბევრი მომენტი არის ძალიან ახალი. იმიტომ რომ აბსოლუტურად სხვანაირი იყო თვითონ ეს პროცესი, როგორც ხორციელდებოდა. თვითონ ვიზიტის დროს არის ძალიან ისეთი დატვირთული დღის წესრიგი, იმიტომ რომ ტარდება ინტერვიუები სტუდენტებთან, პერსონალთან, აბსოლუტურად ყველა სეგმენტი ნამდვილად მოცული არის ამ პროცესში. შემდეგ უკვე დაწესებულებას ეგზავნება ანგარიშის პროექტი. ესეც სიახლეა, იმიტომ რომ უწინ ამის საშუალება არ იყო და დაწესებულებას ასე დაწესებულებას აქვს საშუალება, რომ წარმოადგინოს თავისი არგუმენტირებული პოზიცია იმ ძირითად მიგნებებთან და თუ კი აქ ფაქტობრივი უზუსტობებია, აი ამ შემთხვევაში წარმოადგენს. და თანამშრომლობა ცენტრის ხადია. რა თქმა უნდა, ეს ორი დოკუმენტი უკვე ერთად მიდის გადაწყვეტილების მიმღებ საბჭოზე, რომელიც ავტორიზაციის მინიჭების შემდეგ რა ბერკეტი აქვს სახელმწიფოს გაკონტროლების ხარისხის, ესეც საინტერესოა, იმისათვის რომ ეს ბერკეტი რეალურად გაგვჩენოდა და შემდეგ უკვე რეალურად გამოგვეყენებინა ჩვენს შესაბამისი გადაწყვეტილებების მიღების უფლება მივეცით საბჭოს. ანუ თუ უწინ იყო კი ან არა პასუხი, ეხლა გვაქვს შეფასების 4 დონიანი სკალა და თითოეულ დონეზე არის განსხვავებული გადაწყვეტილებები მისაღები. მაგალითად, თუ სრულად აკმაყოფილებს დაწესებულებას სტანდარტს, მაშინ ის ჩვეულებრივად იღებს ავტორიზაციას და ჩვენ უბრალოდ ცენტრი ვიღებთ ვალდებულებას, რომ ერთი საავტორიზაციო ციკლის დროს ერთი სრულფასოვანი მონიტორინგი ჩავატაროთ, რომ შუალედურად შემოწმდეს, ასე ვთქვათ, ინსტიტუტის ფუნქციონირების ხარისხი. მაგრამ არის უკვე შემდგომი გადაწყვეტილებები, მაგალითად, როდესაც დაწესებულება მეტწილად აკმაყოფილებს სტანდარტს. თუ მეტწილად აკმაყოფილება, ამ შემთხვევაში ეძლევა დადებითი გადაწყვეტილება, მაგრამ აუცილებელი მონიტორინგით, რომელიც მაქსიმუმ 1 წელიწადში უნდა განხორციელდეს, იმიტომ რომ მეტწილად აკმაყოფილება ნიშნავს, რომ ხარვეზების აღმოსაფხრელად დაწესებულებას აქვს 12 თვეან ნაკლები. აი ნაწილობრივ თუ აკმაყოფილებს შემდეგი დონე, უკვე მესამე დონე, აქ გვაქვს ასე ვთქვათ ორი გადაწყვეტილება, ერთი არის დადებითი, მეორე არის ნეგატიური. შედარებით ნეგატიური, ანუ თუ თქვა დაწესებულებას აღმოაჩნდება, რომ აქვს ისეთი მატერიალური სახის პრობლემები, რასაც ძირითადი რესურსების კონსოლიდაცია ჭირდება და ეს უკვე მოკლევადიან გეგმას დებოდა შუალედურ გეგმაზე გადავდივართ, რომელიც შეიძლება მაქსიმუმ 3 წლიანი იყოს, მაშინ მას ეძლევა, რა თქმა უნდა, ავტორიზაცია, მაგრამ აუცილებლად ხდება მთლიანად გადამოწმება მონიტორინგის გზით ყველა სტანდარტის მიხედვით უკვე აი ამ 3 წლის ასე ვთქვათ თავზე. და კიდევ ერთი ახალი გადაწყვეტილება გვაქვს აუცილებლად ვიცოდეთ, იმიტომ რომ ადრე ეს არ ქონდა. თუ ჩვენ აღმოვაჩენთ, რომ არის დარღვევები ცოტა უფრო მძიმე პერსონალის ან პროგრამების სტანდარტში, ამ შემთხვევაში გადაწყვეტილება იქნება დადებითი, მაგრამ უნივერსიტეტს შეეზღუდება სტუდენტების მიღება 1 წლიდან 3 წლამდე. ხო, ასეთი პრაქტიკაც ვნახეთ. რა თქმა უნდა, არის ავტორიზაციაზე უარის თქმის, ასე ვთქვათ, საშუალებაც. გასაგები, არაგეგმიური მონიტორინგისთვის როგორ ხდება შერჩევა უნივერსიტეტების? ეს უბრალოდ ესე იგი არაგეგმიური შერჩევა თუ წინასწარ განსაზღვრული რაღაცა ჩამონათვალია უნივერსიტეტების? ინსტიტუტისთვის რომ არის არაგეგმიური, ჩვენთვის არის კარგად დაგეგმილი.
კარგად დაგეგმილი, იმიტომ რომ სწორედაც არის რამდენიმე კრიტერიუმი, მაგალითად ერთ-ერთი არის საბჭოს მიერ მიცემული რეკომენდაციები. თუ რეკომენდაციები არის ისეთი ხასიათის, რომ ხარისხს და ხასიათს გააჩნია, ხო? ხასიათი ეს შეიძლება იყოს ერთ-ერთი კრიტერიუმი. მეორე კრიტერიუმი არის ის, თუ რამდენად ხშირია საჩივრები ამ დაწესებულებასთან დაკავშირებით შემოსული სხვადასხვა, ასე ვთქვათ, მხრიდან. მესამე შეიძლება იყოს ის, რომ შეიძლება მალე უწევდეს ავტორიზაცია და ავტორიზაციის წინ მონიტორინგი მისთვის ძალიან სასარგებლოა. ხადია მისი განვითარებისთვის, დაახლოებით 5-6 კრიტერიუმი გვაქვს, რომლის მიხედვითაც იმ რაოდენობით ინსტიტუტებს ვარჩევთ, რის შემოწმებასაც, ასე ვთქვათ, შევძლებთ წლის განმავლობაში. თქვენ თითქმის 2 წელია უკვე ხართ განათლების ხარისხის განვითარების ეროვნული ცენტრის დირექტორი, ავტორიზაცია, აკრედიტაციის სტანდარტებზე ვისაუბრეთ. საინტერესოა უშუალოდ ამ ცენტრის ინსტიტუციურ განვითარებაზეც მოკლედ რომ მოგვითხროთ. ჩვენ გვსმენია ეს EFQM-ი, NK, რომელიც ხშირად, ვთქვათ, თქვენთან ასოცირდება, რაც ხარისხის, საერთაშორისო დონეზე ხარისხის გარანტია. ამაზეც რო გვიამბოთ ორი სიტყვით, რას მიაღწიეთ ამ ორწლიანი ხელმძღვანელობის ფონზე? ძალიან ეს არის, რა ქვია, დინამიურია ეს პროცესიც და ძალიან გვიწევს, რომ ჩვენ სწრაფად განვითარდეთ იმისთვის, რომ იმ გამოწვევებს უპასუხოთ, რომელიც ჩვენ წინაშე დადგა, თუმდაც ამ ახალ სისტემაზე გადასვლით, იმიტომ რომ ჩვენი შესაძლებლობებიც არის ძალიან გასაძლიერებელი ამ კუთხით. და მინდა გითხრათ იმისათვის, რომ უნივერსიტეტებს და სხვა საგანმანათლებლო დაწესებულებებს გული არ დაწყდეთ, რომ მარტო მათ ვამოწმებთ, მე მინდა მათ ვუთხრათ, რომ ჩვენ განაცხადი გავაკეთეთ ევროპული ხარისხის უზრუნველყოფის ასოციაციის წევრობაზე და ასევე განაცხადი გვაქვს გაკეთებული სამედიცინო განათლების მსოფლიო ორგანიზაციაში, იმისათვის რომ მოვიპოვოთ საერთაშორისო აკრედიტაციის განხორციელების უფლება და პირველი რაც თქვი ეს არის უკვე სრულფასოვანი წევრობა, ეს ნიშნავს თუ ეს პროცესი დასრულდა დადებითად, რისთვისაც ძალიან ბევრი რამ გავაკეთეთ და ძალიან მომზადებულები ვართ და რთული პროცესები გველის წინ, მაშინ ჩვენს ყოველ 5 წელიწადში მაქსიმუმ და მინიმუმ ყოველ 2 წელიწადში ზუსტად იგივე სტანდარტები შეგვაფასებენ, როგორც ჩვენ ვაფასებთ ინსტიტუტებს. ამიტომ ორივე ფორმაში ვიქნებით ჩვენც როგორც ინსტიტუცია და რა თქმა უნდა, აუცილებლად უნდა ვუზრუნველყოთ, რომ არ მოეშვას სიტუაცია და ხარისხზე კონტროლი, შიდა კონტროლი არ დაეცა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ანუ ხარისხის კულტურის დანერგვაში და განვითარებაში ჩვენ თუ შევძელით და დავეხმარეთ დაწესებულებებს, ეს პროცესები თავისთავად დაიქოქება, ასე ვთქვათ, და მივა იმ შედეგებამდე, რომელიც გაცილებით უკეთესი იქნება ვიდრე დღეს. თქვენი სიტყვები ნამდვილად გვაძლევს იმის იმედს, რომ უმაღლესი განათლების ხარისხი, რაც მართლა ძალიან მნიშვნელოვანია, კრიტიკულად მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის, მიხედილი იქნება თან სისტემატურ რეჟიმში. ჩვენი საუბრის ბოლოს ისე ვერ გაგიშვებთ, რომ არ შეგაფასებინოთ საქართველოს პრეზიდენტის ბოლოდროინდელი განცხადება, მით უმეტეს მაშინ, როდესაც თქვენ იყავით, როცა ის იყო განათლების მინისტრი, თქვენ ბრძანდებოდეთ მისი პირველი მოადგილე და შემდგომ უკვე განათლებისა და მეცნიერების მინისტრის საკმაოდ დიდი პერიოდი. ბრძანდებოდით თქვენ. როგორ აფასებთ, რამ გამოიწვია მისი ეს განცხადება ერთის მხრივ და როგორ შეაფასებთ? რამ გამოიწვია ალბათ უპრეანია, თავად უნდა ვკითხოთ და მე მგონი აქვს საზოგადოებას და მედიასაც იმისი უფლება, რომ ეს შეკითხვა პრეზიდენტს დაუსვათ, მაგრამ ის რა ინფორმაციაც გაჟღერდა, არ იყო ნამდვილად მიზანშეწონილი ძალიან ბევრი მიზეზის გამო. ეს არანაირად არ აკნინებს იმ საქმიანობას, რასაც ახორციელებდა თვითონ, როდესაც იყო მინისტრი, მაგრამ კიდევ ერთხელ არ დაგვავიწყდეს ის, რაც მან გააკეთა, იყო პოლიტიკური გუნდის გადაწყვეტილება და სახელმწიფო და ხელისუფლება აკეთებდა ამას და არა რომელიმე კონკრეტული ინდივიდი თავისი შეხედულებების მიხედვით. საბედნიერო შემიძლია გითხრათ, რომ ის, რაც მისი მინისტრობის დროს გაკეთდა, ეს არის ზღვაში წვეთი იმასთან შედარებით, რაც მას მერე გაკეთდა და განხორციელდა, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ დიდი ღონისძიებების და ინტერვენციების დაგეგმას კარგად მომზადება ჭირდება. მისი მინისტრობის შემდეგ განხორციელდა ისეთი ცვლილებები მეცნიერების მიმართულებით, მაგალითად ვიტყოდი აბუდადებული თემები, რომელსაც ხელს არავინ არ კიდევდა ძალიან ბევრი წლის განმავლობაში, გავიხსენოთ სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუტები, როდესაც ჩვენ მეცნიერება და ახალი ცოდნის დაგროვება და გადაცემა როგორ გვჭირდებოდა უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებებში, მთელი საკანონმდებლო პაკეტი შედგა იმისათვის, რომ განსაზღვრულიყო მათი როლი სტრუქტურაში და მოწყობა, დაფინანსება, რომელიც სამჯერ გაიზარდა, მეცნიერ თანამშრომლების ადგილი,
ფუნქცია, ხელფასები, მათ შორის ის გრძელვადიანი სამოქმედო გეგმები, რომელიც შეფასდა როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ, რომლებიც დაფინანსდა 10 წლით, 5 წლით გააჩნია ვის როგორ ქონდა წარმოდგენილი. ეს უზარმაზარი პროცესი იყო. ეს არ იყო მარტივი გასაკეთებელი, მაგრამ ძალიან კარგია, იმიტომ რომ ამ თავის შედეგი გამოიღო 60 მილიონი ლარი ჩაიდო ინფრასტრუქტურის მოწესრიგებაში, უმაღლესი განათლების და კვლევითი დაწესებულებების. იმ დონეზე მივიყვანეთ მაინც ეს კვლევითი ინსტიტუტები, რომ მათ ფუნქციონირება შეძლეს გათბობის პირობებში, მოწესრიგებული გარემოს პირობებში, რომ იმ მეცნიერებაზე ეფიქრათ, რომელზედაც, ასე ვთქვათ, ძალიან უნდათ ხო ფიქრი და მუშაობა. აქეთ გამოვიხედოთ პროფესიულ განათლებაში, ვხედოთ რა ქონდა, არაფერი არ ქონდა. აბსოლუტურად მოშლილი და მორღვეული იყო როგორც უშუალოდ ინფრასტრუქტურა და გარემო, ასევე შინაარსი, რომელიც თავიდან დავწერეთ და გავაკეთეთ. 5000 ინდივიდუალური მოდული არის, უზარმაზარი ბანკი არის შექმნილი, რომელიც ევროკავშირის დაფინანსების ფარგლებში შემუშავდა 3 წელი, ასე ვთქვათ, ნონ-სტოპ მუშაობდნენ ამაზე ძალიან ბევრი მიმართულებით დარგის სპეციალისტები. ასევე შედგა ეს 200 კვალიფიკაცია, 200 პროფესია დავფარეთ ასეთი მიდგომით, მაგრამ მარტო ეს კი არ იყო, კარგია შინაარსი რო შეიქმნა, მაგრამ ამ შინაარსის განსახორციელებლად ყველა საჯარო და სახელმწიფო კოლეჯში ჩატარდა შესაბამისი რეაბილიტაცია. ამას მოყვა კოლეჯების აღჭურვა ზუსტად იმ ჩამონათვალით და ასე ვთქვათ, იმ გადაიარაღებით, რაც საჭირო იყო ამ პროგრამების განსახორციელებლად. უზარმაზარი პაკეტი იყო ესეც სამუშაო, ხო? აქეთაც თუ ხელმისაწვდომობაზე არის საუბარი, რომელთაც სახელმწიფოების პროექტი და ასე ვთქვათ ტრანსპორტის პროექტი ნამდვილად არის ძალიან კარგი ხელმისაწვდომობის მიზნით, ამას არავინ არ უარყოფს, იმიტომაც ქონდა ამას გაგრძელება შემდეგ წლებში, ხო? მაგრამ ნაკლები იყო მასწავლებელთა ხელფასების გადახედვა, რამდენი რესურსის მობილიზება დაგჭირდა ამისთვის, ხო? ის ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელმაც ძალიან ბევრი ბენეფიციარი მოიცვა, არანაკლები ვიდრე წიგნებმა და ტრანსპორტმა, ხო? ამაზეა საუბარი. ექიმის კაბინეტები, ინკლუზიური განათლება ძალიან პასუხში ალბათ რთულია ჩატება იმ სისტემური განვითარების. მე მგონი არ არის სწორი, რომ ეხლა რაღაცნაირად ვდგებართ, ყველა მინისტრი ხوار დადგება და ჩამოთვლის ვინ რა გააკეთა. სახელმწიფო გუნდი არ შეცვლილა და ყველაფერი რაც კეთდება, ეს არის ერთი ხელისუფლების ფარგლებში. მე მინდა ძალიან დიდი წარმატება გისურვოთ, ძალიან მნიშვნელოვანი, ვთქვათ, ნაწილი გაბარიათ ჩვენი საგანმანათლებლო სივრცის, რაზეც მნიშვნელოვნად არის ხადია დამოკიდებული ძალიან ბევრი რამ და უმთავრესად ხარისხი. თამარ სანიკიძე, განათლების ხარისხის განვითარების ეროვნული ცენტრის დირექტორი საუბრობდა ჩვენთან. გადაცემის მეორე ბლოკში ვისაუბრეთ იმაზე, თუ როგორ ეხმაურება სახელმწიფოს მიერ უმაღლესი განათლების ხარისხის შეფასების ახალ მექანიზმს კერძო სექტორი. კავკასიის უნივერსიტეტის პრეზიდენტი კახა შენგელია იქნება ჩვენთან სტუმარი. არ არსებობს პროფესიონალი ცოდნის გარეშე. არ არსებობს ბედნიერი ოჯახი აღზრდის გარეშე. არ არსებობს ძლიერი ქვეყანა განათლებული მოქალაქის გარეშე. იმისთვის რომ შეაბაროს ცხოვრებისეული გამოცდა, წარმატებით უნდა გაიარო ყველა გაკვეთილი. ავიღოთ დიდი შესვენება და ვისაუბროთ მთავარზე, რადგან ყველაფერი განათლებით იწყება. დიდი შესვენება რადიო იმედის პირდაპირ ეთერში. ნატა ასათიანთან ერთად. დიდი შესვენება ბრუნდება ეთერში, ვსაუბრობთ ყველაზე მთავარზე, განათლების ხარისხზე. გადაცემის პირველ ბლოკში ვისაუბრეთ სახელმწიფოს მხრიდან უმაღლესი განათლების ხარისხის მაკონტროლებელ მექანიზმებზე, რომელსაც ამჯერად კავკასიის უნივერსიტეტის პრეზიდენტთან ერთად განვიხილავთ. ბატონი კახა შენგელია დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოგესალმებით ბატონო კახა. მოგესალმებით, სტუმრობისთვის. გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენ ვისაუბრეთ ავტორიზაციის ახალ სტანდარტზე, რომლის მიხედვითაც უმაღლესი სასწავლებლები ნაცვლად 5 სტანდარტისა შეფასდებიან 7 სტანდარტით. როგორ ხვდება ამ სიახლეს კავკასიის უნივერსიტეტი, ამაზე მოგვიანებით ჩვენ აუცილებლად ვრცლად ვისაუბრებთ, მაგრამ პირველი მინდა გკითხოთ თქვენი როგორც გამოცდილი განათლების მენეჯერის პოზიცია როგორია, რამდენად იქონიებს უმაღლესი განათლების ხარისხზე საქართველოში გავლენას შეფასების ახალი ასეთი ინსტრუმენტის ქონა? მე ვფიქრობ, ეს არის ძალიან საჭირო ინსტრუმენტი, ძალიან დროული და ჩვენ უკვე ახალ ეტაპზე გადავდივართ ჩვენი განათლების სისტემაზე, სისტემის, რომელიც დღეს ჩვენ გვაქვს საქართველოში ლაპარაკია უმაღლეს განათლებაზე, რადგან თითქმის ყველა ეტაპი გავიარეთ,
დანგრეულიდან ამოვედით ამ ჭაობიდან და უკვე ავდივართ მაღლა და მე ვიტყოდი დღეს ჩვენ არავისზე ნაკლები არა ვართ დღეს მთელს ევროპაში მე ასე ვიტყოდი მით უმეტეს აღმოსავლეთ ევროპაში და ეს კიდევ დიდი ნაბიჯი იქნება ძალიან დიდი ნაბიჯი იქნება მე ვიტყოდი კიდევ ერთი ნაბიჯი წავიწოთ წინ დასავლური ევროპის უნივერსიტეტების დონემდე. ასე რომ მივესალმებით ყველა ვისაც ხარისხი მთავარია სისტემაში, ჩვენ სისტემაში და ეს არის აუცილებელი და სავალდებულო და საჭირო რასაც დღეს აკეთებს საქართველოს მთავრობა და განათლების სამინისტრო და ამ შემთხვევაში 20 წლიანი თქვენი ვთქვათ ამ სფეროში მუშაობა მართლაც ხატყობს რომ თქვენთვის თქვენი დაწესებულებისთვის მართლაც მნიშვნელოვანი იყო ხარისხი. რო შეგვიფასოთ აი უმაღლესი საქართველოს უმაღლესი განათლების განვლილი ეს 20 წელი სწორედ აი ნანგრევები ახსენეთ და დღეს უკვე საკუთარ როდესაც მე მოვედი ამ სისტემაში 98 წელს პრინციპში იყო ფაქტიურად კოლაფსის ზღვარზე არ ვიტყოდი, მაგრამ ძალიან დაბალ დონეზე იყო, ძალიან დიდი კორუფცია, ძალიან დიდი ასე ვთქვათ, არანაირი სისტემა არ არსებობდა, მოდი ვთქვათ რა. ანუ ყველაფერი დავიწყე ნოლიდან და ძალიან დიდი რისკის ფასად, ანუ მაშინ სახლი ერთხელ გამიქურდეს, სამსახური გაქურდეს, სამქანა დაწვეს, მცემეს და არ გადავიტანი ამ გზაზე ამ 20 წლის განმავლობაში და მაგრამ მაინც გავაკეთე, ესაც უნდა გამეკეთებინა. და დღეს ჩვენ ვამაყობთ არ მარტო ჩემი უნივერსიტეტი, არამედ მთლიანად სისტემა განათლების უმაღლესი საქართველოში არის გაცილებით უკეთესი, ვიდრე რა თქმა უნდა იყო, მაგრამ გაცილებით უკეთესი ძალიან ბევრ ამაყ ევროპულ ქვეყანაზეც. და ამაში უკვე თქვენი კერძო სექტორის წვლილი ამაში ძალიან დიდი არის კერძო სექტორის, ისე როგორც სახელმწიფოში, რადგან მათ მოგცეს ჩვენ საშუალება რომ ეს გავკეთებინა ამ ქვეყანაში. კი ბატონო. ბატონო კახა, მე მინდა მოგილოცოთ ახალი შენობა, სრულიად თანამედროვე სტანდარტების, მართლაც თვალის მომჭრელი, სილამაზის სივრცე გაქვთ მოწყობილი. ვიცით რომ განათლების ხარისხი მნიშვნელოვნად არის სწორედ დამოკიდებული ინფრასტრუქტურაზე და აქედან გამომდინარე, მოდით აი ამ შენობის ისტორია მოგვიყევით, როდის დაიწყეთ მუშაობა? მე ვიცი რომ დიდი ხანი მუშაობთ ამ პროექტზე. მართლაც სამბეჭდავია, ჩემ ყველანაირ მოლოდინს გადააჭარბა პრეზენტაციაზე. დღეს მაგალითად ყავდა სტუმრები ევროპიდან, სლოვენიელი სტუმრები ყავდა, რომელიც ძალიან ცნობილი უნივერსიტეტის პრეზიდენტი არის და მან თქვა ქაბატონმა რომ თან ერთ-ერთი ძალიან ცნობილი ორგანიზაციის ასე პრეზიდენტი ევროპის და თქვა რომ ბატონო კახა, ბატონო პრეზიდენტო, თქვენ უნდა იამაყოთ ამ უნივერსიტეტით და ეს უნივერსიტეტი გახდება ევროპის ბუტიკ უნივერსიტეტების ერთ-ერთი წამყვანი პოზიციაზე. და აუცილებლად გააკეთეთ ამას განაცხადი. ეგ რა კატეგორია უნივერსიტეტების? ეს არის ახლა ვიტყვი, მაგრამ ალბათ ბლოგერს ობიუტელს გაეცნო, მაგრამ ეს არის ოქსფორდი ბრიტანეთში. ეს არის სორბონას ნაწილი საფრანგეთში. ეს არის გერმანიის ცნობილი უნივერსიტეტები, რომელსაც ძალიან ძველი არის და ასევე თანამედროვე. ჩვენ ხო ესე გავაკეთეთ, ანუ ჩემთვის საარი იყო რომ ყოფილიყო პირველ რიგში ხარისხი და მე უკვე ეს ვთქვი ინფრასტრუქტურა, მაგრამ ახლა უკვე ორივე ნაზავი არის, ანუ ხარისხიც გვაქვს და მე ვფიქრობ, რომ არა მარტო ევროპის, არამედ ნებისმიერ ევროპის ქვეყანაში შეშვირდებოდა დღეს კავკასიის უნივერსიტეტისნაირი არა მარტო შენობა, არამედ მთლიანად ინფრასტრუქტურა ამ უნივერსიტეტში. მოდით უფრო მეტი გვესაუბრეთ შენობაზე. რა კომპონენტებს მოიცავს ეს შენობა? შენობა იყო აშენებული 1909 წელს. ცნობილი არქიტექტურების ნეპრინცევისა და გრიგორიანის მიერ, ჟურაბიანის მიერ. ის იყო კულტურული ძეგლად არის. არ არის სამწუხაროდ კულტურული ძეგლი და ან საბედნიეროდ არ ვიცი როგორ თქვა. 1000 ესე იგი ეს იყო აშენდა სომხური სემინარია, ცნობილი სომეხი კათოლიკოსის ნესესიანცის დავალებით და თაოსნობით. და ის 1924 წლამდე იყო საქართველოში სომხური ტომის თუ სომხური სომეხი ერის ერთ-ერთი დიდი, ყველაზე დიდი განათლების კერა. რადგან ამ სემინარიაში დაამთავრა ყველაზე ცნობილმა სომხებმა სემინარია და ყველაზე დღევანდელი ცნობილი სომხების მამებმა და ბაბუებს დამთავრებული აქვს აი ამ სემინარიაში თავისი სალაგანათლება. კი, ამ შენობაში. შემდეგ 24 წელს ბოლშევიკებმა ეს შენობა წაართვეს სომხებს და სომხურ ეკლესიას და გადასცეს საბჭოთა საქართველოს. მე იქ უკვე ბევრი რამე იყო, მათ შორის ომის დროს ჰოსპიტალი, შემდეგ უკვე საქართველოს პოლიტექნიკური ინსტიტუტის ერთ-ერთი კორპუსი და სულ ბოლოს 90 წლებში იყო უკვე რაღაც სამეცნიერო კვლევით ინსტიტუტი. და ჩვენ ვიყიდეთ ეს შენობა 2004 წელს კერძო პირისაგან და 2004 წლის შემდეგ დაიწყო ეს საგა. ანუ 14 წლიანი საგა და აი ბოლოს ამ საგას დაუშვით წერტილი
2018 წლის 12 აპრილს, როდესაც საზემოდ გავხსენით და 1200 სტუმარი ყავდა მოწვეული ამ შენობის გახსნაზე. შინაარსზე რომ გადავიდეთ, რა პროგრამები თუ განვითარდა, კიდევ უფრო მრავალფეროვანი გახდა, ვთქვათ, შენობის ცვლილებასთან ერთად, ამაზე როგორ საუბრობთ? კი, ჩვენ დღეს ფაქტურად ვართ სრული უნივერსიტეტი, გვაქვს 9 სკოლა, ანუ 9 ფაკულტეტი. განათლების ყველა დონეს სთავაზობთ. ყველა დონეს აბსოლუტურად, ბაკალავრიატი, მაგისტრატურა და დოქტორატურა და ყველაზე ახალი ჩვენი პროექტები არის ეხლა დავიწყეთ უკვე სამედიცინო პროგრამა 6 წლიანი ერთსაფეხურიანი უცხოელთათვის, ანუ ინგლისურენოვანი და ასევე გვაქვს ელექტრონული ინჟინერიის კი ეხლა ახალი პროგრამა, ის როგორც არქიტექტურა უკვე შარშან შემოვიტანეთ ჩვენ სასწავლო პროცესში, ანუ ყველაფერი გვისაც ისი მიღება უნდა რეალურად უცხოელი იქნება თუ ქართველი, ყველანაირად შეგვიძლია დავაკმაყოფილოთ. თქვენ რომელი პროგრამით ამაყობთ ყველაზე მეტად? მე ისმის რომ ყველა პროგრამი მნიშვნელოვანია, მაგრამ თქვენი სუბიექტური დამოკიდებულება არ ვიქნებოდი სწორი, რომ ამეთქვა ეს ბიზნეს სკოლა, თუ ბიზნეს სკოლა CSB ცნობილი არის ყველგან თესოფლიოში, თუ პირველი იყო, ასე ვთქვათ, პირველი სიყვარულია, პირველი ბავშვია, პირველი შვილია და ნუ ასე ვთქვათ, ყველა აქედან წამოვიდა მე დანარჩენი სკოლები და ამიტომ ალბათ CSB დღესაც ლიდერია და CSB სახელი დღესაც კი მოყვება უნივერსიტეტ პრინციპში, ალბათ ბევრმა არც იცის კავკასიის უნივერსიტეტს ანუ CSB-ს იხსენიებს ჯერ კიდევ, თუმცა ვართ კავკასიის უნივერსიტეტი. ეს 20 წელი რომ განვიხილოთ, ასე ვთქვათ, რა იყო ყველაზე რთული უშუალოდ თქვენი უნივერსიტეტისთვის და ზოგადად რომ გითხრათ, კერძო უნივერსიტეტები დღეს რა გამოწვევის წინაშე დგანან ქვეყანაში? რთული იყო ის, რომ პირველი 4 წელი, განსაკუთრებით 5 წელი ფაქტურად დავიწყეთ 2 ოთახი და რამდენი მერხი და სახლიდან მომქონდა ყველაფერი რეალურად ქუჩა დავდიოდი და სოფელ ხალხი მოგგროვებდა და გვესწავლა უფასოდ. აი ესე დაიწყო ამ სკოლის და ამ უნივერსიტეტის არსებობა. შემდეგ უკვე პრობლემები ჰქონდა ძალიან ხშირად იცვლებოდა ასე თამაშის წესები ამ ჩვენს სისტემაში და ეს თუ არ გადალაგდებოდი სწრაფად შანსი არ ჰქონდა რომ გაგეცურა და ერთ-ერთი ყველაზე მთავარი პრობლემა ბოლოს იყო ჩვენთვის შენობის პრობლემა, რომელსაც დამოკლეს მახრებით გვეყიდა თავზე. და ესეც გადავწყვეტეთ ძალიან მაგრად და მაგრამ გამოწვევები მაინც რჩება დარწმუნებული. რა თქმა უნდა გამოწვევები არის, არ ვიცი, გამოწვევები ყოველთვის იქნება, ამ სხვანაირად ვერ გავითარდებით, მაგრამ ჩემთვის პირველ რიგში მაინც არის ხარისხი მთავარი. ანუ ხარისხი და ხარისხი ეს არის ჩემი და ჩვენი ლოზუნგი დღეს ყოფით. წარმატებას გისურვებთ ამ ნაწილში, იმიტომ რომ მართლა ძალიან მნიშვნელოვანია. ბატონო კახა, თქვენ ბრძანდებით უნივერსიტეტთა პრეზიდენტების საერთაშორისო ასოციაციის პრეზიდენტი. არ შემიძლია ამ თემას რო არ შევეხოთ ჩვენი შეხვედრისთვის. სანამ ბაქოში რამდენიმე კვირის წინ გამართულ აი ამ სწორედ ყოველწლიურ კონფერენციაზე ვისაუბრებთ, მანამდე მოდით გვიამბეთ, ეს ასოციაცია რას ემსახურება და როგორ მოხდა, რომ ამ საერთაშორისო ასოციაციას დღესდღეობით ყავს პრეზიდენტად ქართველი კახა შეგედი. ბატონო, სიამოვნებით, ეს ასოციაცია დაარსებული იქნა 1965 წელს ოქსფორდში, მაშინდელი ოქსფორდის უნივერსიტეტის რექტორისა და 3 ამერიკული უნივერსიტეტის რექტორის მიერ, ისე როგორც აზიელი რექტორების მიერ. და ეს არის ყველაზე დიდი პლატფორმა, ყველაზე დიდი ტრიბუნა პრეზიდენტებისათვის, რექტორებისათვის მთელ სოფლიოში, რომელიც არის გაეროს ეგიდის ქვეშ და გაეროს ზედახედველობით. მთავარი ოფისი ჩვენი არის ნიუ-იორკში, გაეროს ოფისში და ისე როგორც ლონდონში. აერთიანებს დღესდღეობით 9-ზე მეტ უნივერსიტეტის რექტორს და პრეზიდენტს სოფლიოს 97 ქვეყნიდან და პირველად ისტორიაში მოხდა ესე, რომ არა მარტო ქართველი, არამედ აღმოსავლეთ ევროპელი გახდა ამის პრეზიდენტის შარშან ვენაში ჰაბსბურგების სასახლეში მოხდა ჩემი ასე ვთქვათ ინაუგურაცია. სადაც ძალიან დიდი მადლობა საქართველოს მთავრობას, ძალიან დიდი დელეგაციით იყო ჩამოსული, მაშინდელი ჩვენი მინისტრი, შემდეგ უკვე მაშინდელი ვიცე-პრემიერი და ეს კონდა ეს იყო ყველაფერი ბატონი გიორგის დავალებით და თხოვნით, რომ აი პირველი ქართველი ვინც არის გააკეთა უნდა დაფასებულიყო ასე ჯერ უნდა და მართლაც ესე მოხდა ძალიან ამაყი ვარ ამითი, ძალიან ბევრი ჩემი კოლეგა ჩამოვიდა ასევე უნივერსიტეტების ჩვენი ქართული საშუალო ჩამოიყვანა სეუს რექტორმა ქართული ბატონმა გიამ დიდი ქართული ანსამბლი ცეკვებისა და სიმღერების, ანუ ძალიან დიდი ზეიმი მოვაწყეთ ქართული კულტურის, ქართული გენის, ქართული ჯიშის და გავაუგნეთ არა მარტო ევროპელები, არამედ მთელი სოფლიო იქ იყო მაშინ ეს გვეხერხება ქართველებს 400 მეტი რექტორი დაესწრო ამ ღონისძიებას და წელს უკვე ჩავატარეთ ერთ-ერთი რეგიონალური დიდი ღონისძიება ბაქოში, სადაც 65-ზე მეტი რექტორი ჩამოვიდა რაღაც 18 ქვეყნიდან
მექსიკელებიც იყვნენ ჩამოსულები, ჩინელებიც, ნიგერიელებიც, იაპონელებიც და რა ვიცი, ფაქტობრივად მთელი არ მარტო რეგიონი რა, გავწვდით რეგიონის ფარგლებს და მე მინდა თქვენი ტრიბუნით და თქვენი მიკროფონით მინდა ძალიან დიდი მადლობა გადავხადო ისევ ჩვენ მთავრობას და ბატონ მინის, ბატონ მიშას, მან ძალიან კარგად იცის თუ რა ხდება ამ სფეროში, თვითონაც ძალიან წარმატებული პროფესორი იყო და ასე ვთქვათ მენეჯერი იყო და ჩამოვზანდა და საკმაოდ ბევრი სასარგებლო კონტაქტები დამყარდა ბაქოში და ბევრი მომავალი, კარგი მომავალი დაისახა ჩვენი განათლებისათვის იგივე ქალაქ ბაქოში და მე მინდა ჩემი სახელით და ჩემი კოლეგების სახელით მას ამისათვის ძალიან დიდი მადლობა გადავხატო. რას შეუწყობს ხელს? ანუ ცხადია, როდესაც ასეთ ასოციაციაზე ვსაუბრობთ, აქ არ არის მხოლოდ აქცენტი იმაზე თქვენს უნივერსიტეტს რა წვლილი აქვს და თქვენი უნივერსიტეტის სახელით არ ხართ იქ უკვე ცხადია, რა თქვენ რამდენჯერ მეახსენეთ მთავრობის მხარდაჭერა საქართველოს წარმოადგენს. რა თქმა უნდა. საქართველოს ისევ უმაღლესი განათლების სისტემისთვის, საქართველოს უმაღლესი განათლების კერძო სექტორის განვითარებისთვის რა შედეგის მომტანი იქნება? და ერთ რამეს გეტყვი და ალბათ უკვე ნათელი იქნება ყველაფერი თუ რამხელა დიდი ნაბიჯი გადავდგით ამის გამო წინ 2012 წელს საქართველოს ჩავატარე ერთი დიდი კონფერენცია, სადაც დავპატიჟე სადღაც 100-მდე მსოფლიოში ცნობილი რექტორები. აქედან თითქმის ყველა ჩამოვიდა 12 კაცის გარდა. და რატო ჩამოვიდა ეს 12 კაცი? იმიტომ რომ სხვაგან ატლანტაში წავიდნენ. იმ ჯორჯიაში, ამ ჯორჯის. აი ეს კურიოზი. ნუ ეს პრობლემა რაღაც მომაში დღესაც არის, მაგრამ უკვე გაცილებით უფრო წინა ვართ, ვიდრე თუნდაც 2012 წელს. ეს ისე, ასე ვთქვათ, ინფორმაციისთვის და რაც შეეხება დანარჩენს, უბრალოდ ჩვენ იმხელა ტრიბუნა გვაქვს და იმდენი რამე გასაკეთებდი, იმდენი საშუალება არის, რომ ძირითადი გადატეხა მოვახდინოთ ამ სისტემაში. აი ვერ წამოიდგენთ, ანუ ჩვენთვის ყველა კარი იღება, ყველა მსოფლიოს ყველა ქვეყნის თავრობის კარი იღება. მაგალითად შემდეგ ორშაბათს მივდივარ გამბიაში და ხვდები გამბიის განათლების მინისტრს, ისე რომ გამბიის პრემიერ-მინისტრს. ისევ ამ ჩემი ასე ვთქვათ თავისნობით და ჩემი მეცადინეობით, რადგან გვინდა რომ აფრიკას რაღაცა დიდი ნაბიჯი დახმარებისა გაუწიოთ ხელი აი ამ ორგანიზაციის მეშვეობით. და ჩვენ რა გვიხდება აქ ხო ქართველებს ახლა აი კარგია, მაგრამ იმდენად ცნობადობა იზრდება, იმდენად კონტაქტები ფართოვდება, იმდენად ახალი მოთამაშეები შემოდის ჩვენთან უკვე, რომ ყველა ვარიანტში, ყველა უნივერსიტეტი ქართული, არა მარტო კერძო სახელმწიფოს, რა თქმა უნდა, ძალიან დიდ შედეგს და ძალიან დიდ კრედიტს მიიღებს აი ამ ჩემი, ასე ვთქვათ, პრეზიდენტობით, პირდაპირ ვთქვათ. ისევ რომ დაუბრუნდეთ ჩვენი დღევანდელი გადაცემის პირველ ნაწილში, რაზეც ვისაუბრეთ, ეს იყო სწორედ ავტორიზაცია და უმაღლესი განათლების ხარისხი. თქვენს უნივერსიტეტს როდის უწევს ამ პროცესის გავლა, უკვე გაიარა თუ არა? ჩვენ გვიწევს 2020-ში და უკვე დავიწყეთ მზადება, დიდი ხანია. ჩვენ ფაქტურად ყველაფერი ყველა ჩვენი პროგრამაც ადაპტირებულია და გავლილი აქვს და ასე ვთქვათ, თავსებადია ევროპის ნებისმიერ უნივერსიტეტთან და არა მარტო ევროპის, არამედ ამერიკისაც და ამიტომ ჩვენთან იქნება ეს დაწყებული პროცესი, გვაქვს ასევე დაწყებული უცხოელი პარტნიორებთან და უცხოელი კოლეგებთან ერთად. ანუ მარტო ჩვენ არ ვაკეთებთ ამას ჩვენით, ანუ ამას ვადარებთ და გვეხმარება ასევე უცხოელი ექსპერტები ამ საქმეში. გასაგებია და კიდევ ერთი კითხვა, რაც შეეხება კვლევას. სწორედ ქალბატონმა თამარმა ახსენა, რომ აი ამ 7 კომპონენტში ერთ-ერთი და სიახლე, რაც სწორედ ჩვენი ავტორიზაციის პროცესში არის, ეს არის, რომ კვლევით კომპონენტს ენიჭება მნიშვნელობა დღესდღეობით უკვე ავტორიზაციის პროცესში. ერთ-ერთ მთავარ არგუმენტს გულისხმობ უარყოფით კონტექსტში, რასაც ვთქვათ, იშველიებდნენ ხოლმე კერძო უნივერსიტეტებისადმი, ეს იყო, რომ კერძო უნივერსიტეტი კარგია, ვთქვათ, ინფრასტრუქტურაც კარგი აქვს, შემოსავალიც ვთქვათ, უფრო მეტი აქვს ვიდრე სახელმწიფოს, თუმცა აი კვლევის წარმოება არ არის და ვთქვათ იმ დონეზე, რა დონეზეც საჭიროა, ან რომ ამ მიმართულებით გამოცდილება არ ხა ცხადია, ვთქვათ, 100-წლოვანი და 80-წლიანი უნივერსიტეტი როცა არის, მას უფრო მეტი დაგროვილი გამოცდილება აქვს. თქვენი უნივერსიტეტი რას აკეთებს ამ მიმართულებით? რამდენად არიან თქვენი პროფესორები ჩართული საერთაშორისო კვლევებში და რამდენად ეს არის თქვენთვის შიგნითაც ერთ-ერთი მთავარი არგუმენტი და მოთხოვნა ხარისხის ხარისხის დადებისთვის? ჯერ ვიტყვი იმას, რომ კვლევა ყველასთვის აქილევსი არის ამ ქვეყანაში, სალსახად ყველა აღიარებს და ყველა ვამბობთ და ეს არა მარტო ჩვენი გამოწვევა, არამედ მთელი ჩვენი სისტემის გამოწვევაა. მეორე ვიტყვი იმას, რომ სხვადასხვა ძალიან კარგი ნაბიჯი გადადგა განათლების მინისტრმა, როდესაც გააღო რესურსი
კვლევებისთვის, ასევე კერძო უნივერსიტეტებისათვის. ანუ ჩვენ შეგვიძლია უკვე ჩვენი გავაკეთოთ განაცხადი და მივიღოთ გრანტი დაფინანსება თუ ჩვენი კვლევები და ჩვენი პროფესორები იქნებიან შესაბამისად მზად იმისათვის რომ ეს გრანტი მოიგონ. და მესამე მე ვიტყოდი იმას რომ დროა არ არსებობს ნატა უნივერსიტეტი მსოფლიოში თუ მას კვლევა არ აქვს მაშინ უნივერსიტეტი არ უნდა გერქვა საერთოდ. უნივერსიტეტი კვლევის გარეშე არის ალბათ პროფესორ სასწავლებელი. ან კოლეჯი ყველაზე დიდი სახელი მისთვის იქნება. ანუ თუ ჩვენ თელმა ქვეყანამ ამაში არ დავხარჯეთ რესურსი ადამიანურის და ფინანსურიც წინ ვერ წავალთ. იმიტომ რომ ჩვენთვის დღეს დიდი გამოწვევა კვლევა ყველასათვის, მათ შორის ჩვენთვის, ჩემთვისაც პირადად და მაქსიმუმს ვაკეთებ ბიუჯეტის ხევაც და მობილიზების ხევას, რომ კვლევა იყოს სათანადოდ აწეული ჩემს უნივერსიტეტში და ამათ ჩემს ალბათ მთელს ქვეყანაში იქნება ეს ასე აუცილებლად, მაგრამ ჩემთან განსაკუთრებით მინდა, იმიტომ რომ ძალიან დიდ ფულს ხარჯავთ ამისათვის. მაგალითად, ეხლა 31 ივნისს გვაქვს ძალიან დიდი საერთაშორისო კონფერენცია. შემდეგ გვემზადებით უკვე სექტემბრისთვის ძალიან დიდი სამეცნიერო ფესტივალისათვის. ძალიან ბევრ პუბლიკაციებს და დებთ და ბეჭდავთ. მე ხმარობთ ჩვენს ლექტორებს და პროფესორებს, რომ წავიდნენ და ასე მიიღონ კონფერენციებში უცხოეთში მონაწილეობა. ანუ ამაში საერთაშორისო კონტაქტებით მნიშვნელოვანია. კი, რა თქმა უნდა და ეს ყველაფერი მიდის იქითკენ, რომ ერთდროს ჩვენს ქართველებიც და ქართული მეცნიერებიც იქნებიან იმ ცნობილ არა მარტო გულში, არამედ სხვა ცნობილ საძიებო სისტემებში ერთ-ერთ მაღალ ადგილებზე. ძალიან სასიამოვნოა ამის მოსმენა. მე მინდა ძალიან დიდი წარმატება გისურვოთ განათლების, უმაღლესი განათლების ხარისხი, კვლევის გაძლიერება, მეცნიერების მხარდაჭერა, სწორედ ის ძირითადი პოსტულატებია, რაც სწორედ საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს სამოქმედო გეგმაშიც პრიორიტეტულ ადგილზე წერია, ადგილს იკავებს. ორშაბათს სწორედ საქართველოს განათლების და მეცნიერების მინისტრს ექნება ვრცელი პრეზენტაცია მისი ხედვის სამოქმედო გეგმის. დიახ. მე კიდე მინდა ხაზი გავუსვა, მინდა ჩემასვენებმა გაიგოს ყველა მთელ ქვეყანაში, რომ ჩვენი ძალიან სკეპტიკურად არის განწყობილი ჩვენს ყველა ქართველები ხო მაქსიმალისტები ვარ და ყველაფერი გვინდა, ყველაფერი მაგარი იყოს, მაგრამ თორე განათლებას. მაგრამ მე მინდა თქვა ხაზგასმით, რომ ეხლა ძალიან ბევრი მაქვს ნანახი, ძალიან ბევრი ქვეყანაში რომ ნაყოფი, ძალიან ბევრი უნივერსიტეტი მაქვს ნანახი და არავის ნაკლები არა ვართ. თუ მეტი არა. მეტი არა. ძალიან დიდი მადლობა ასეთი ოპტიმისტური დასასრულისთვის განსაკუთრებით. კავკასიის უნივერსიტეტის პრეზიდენტი ბატონი კახა შენგელია იყო ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი. დიდი შესვენება ამით დასრულებულია. ჩვენ მომდევნო პარასკევს შევხვდებით ერთმანეთს. დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად იყავით. დიდი შესვენება რადიო იმედის პირდაპირ ეთერში. ნატა ასათიანთან ერთად.